მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს თქვენთვის საჯარო გაშლა, ასე თემაზე. ორშაბათი დღის პროგნოზი. კვირის პირველი დღე. ნახოთ, როგორი იქნება ორშაბათი დღე თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. ამბობენ, როგორი დღეც იქნება ორშაბათიო, ისე იქნება მთელი კვირაო. ნახოთ, შევხედოთ, როგორი იქნება თქვენი ჩანაფიქრი მთელი კვირის განმავლობაში. ნახოთ, აა, ეს ყველაფერი რა პასუხი ექნება ტაროს თქვენთვის. თქვენთვის გაიშლება აი ეს ოქროსფერი, ოქროს ეფექტით. აი ეს დასტა, ტარო რაიდერ ვაითის დასტა. და ნახოთ, აა, იმედია, რომ აი ესეთი ეს შესაფერისი იქნება იმ კარგი, წარმატებული, ბედნიერი ინფორმაციის, რაც გაჟღერდება აი ახლა თქვენთვის. ესე იგი, ორშაბათი დღის პროგნოზი. ჩვენ განვიხილავთ სხვადასხვა მიმართულებით თქვენს სიტუაციას. ჯანმრთელობა, ჯანმრთელობის მიმართულებით, წარმატება, ფინანსები, კარიერის მიმართულებით, პირადი საკითხების მიმართულებით, ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრი ორშაბათ დღეს როგორ იქნება, რა იქნება. და ნახოთ, აბა ამ ყველაფერზე რა პასუხი იქნება თქვენთვის. აი ამ დასტას. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრაცია აი ამ დასტისკენ. ყურადღების კონცენტრირება, მთელი ყურადღებით მიაბყარი თქვენი ყურადღება, საითაც მიდის ყურადღება, იქით მიდის ენერგია, ხო იცით, ეს ხო გახსოვთ. ხო და თქვენი ენერგია, აბა გამოუშვით ახლა აქეთკენ. აი ეს ერთი წამი კარგად გამოვაჩინო. აი ნახეთ, სამი დასტა გავყავი სამნაწილად, აი ეს დიდი დასტა 1 2 და 3. ჩაიფიქრეთ, პირველი თემა ეს იქნება პირადი საკითხები. ой ჩაქრა, პირადი საკითხები ორშაბათი დღისთვის. როგორ გამოიყურება პირადი საკითხები, როგორ მდგომარეობაში თქვენთან მიმართებაში, რასაც ელოდებით პირად საკითხებთან დაკავშირებით, ვნახოთ აბა რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის ტაროს. ვინც აი აქეთკენ ჩაიფიქრეთ. ჩაიფიქრეთ ან აქ, ან აქ, ან აქ. პირად საკითხებთან დაკავშირებით. ვინც აქეთ ჩაიფიქრეთ, პირად საკითხებთან დაკავშირებით, კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. ანუ ვსაუბრობთ ორშაბათი დღის პროგნოზზე. პირადი საკითხები, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, ჯანმრთელობა, სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხთან თქვენი დამოკიდებულება და ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ და ბოლოს თქვენი ჩანაფიქრი ორშაბათი დღისთვის. ვინც აი აქეთ ჩაიფიქრეთ პირველ დასტაში, აი აქ. ნახოთ მათთვის აბა რა პასუხია. პირადი საკითხი, ნახეთ. აა გამოვიდა პიროვნება. სავარაუდოდ ეს ინფორმაცია ორივე სქესისთვის იყოს ეს გაშლა. თქვენ, ვინც მიყურებთ ახლა, შეიძლება მამაკაცი იყოთ. თქვენ აი ესეთ გრძნობებში იმყოფებით, ნახეთ. შეყვარებული, იმედიანი, ბრძენი, ჭკვიანი, კეთილი, დამთმობი, ძლიერი. ძლიერი სქესის წარმომადგენელი, ძლიერი ხასიათის. მაგრამ სიყვარულში სუსტი, რბილი, დამპოლი. აბა ვნახოთ რა ინფორმაცია აქვს. ელოდებით თქვენ გრძნობებს, თქვენში არის ეს გრძნობები. და ვნახოთ აბა რას ელოდებით თქვენ საწინააღმდეგო სქესის წარმომადგენლისგან, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნებისგან, ქალბატონისგან რას ელოდებით, აბა ვნახოთ. რას ელოდებით ამავე დასტიდან ამოვიღებ პასუხს. რას ელოდებით? გრძნობებს, თქვენს თავაზობთ თქვენს გულს, თქვენს სულს, თქვენ მზადხართ ნაბიჯები გადადგათ და ალბათ მზადხართონ ხელის თხოვოთ. სერიოზული გრძნობები გაქვთ ამ პიროვნების მიმართ. სერიოზული. ეს არის ნამდვილი თეთრ არსზე ამხედრებული
უფლისწული გრძნობებით ქალბატონის მიმართ. Და ვნახოთ შედეგი, რა შედეგით განვითარდება ეს ყველაფერი. ელოდებით მისგან პასუხს. Ну, რაღაც აი ორშაბათი დღისთვის ასეთი ინფორმაცია. ელოდებით მისგან პასუხს. ეს ურთიერთობა რაღაც ჩანს ისე, რომ დროებით არის შეწყვეტილი რაღაც მცირე კონფლიქტის საფუძველზე და თქვენ გინდათ, რომ მან გადმოდგას პირველი ნაბიჯი. სავარაუდოდ ასეც იქნება. თქვენ დაელოდეთ მის ნაბიჯებს, მისგან SMS, მისგან ზარს დაელოდეთ. ის აუცილებლად დაგეკონტაქტება და გამოვა კონტაქტზე. ეს რაც შეეხება მამაკაცისთვის პირადი საკითხები, ორშაბათისთვის, ახლა ქალბატონებისთვის. ქალბატონისთვის, ვინც აი ამ დასტაში აირჩიეთ. თქვენ პირად საკითხებთან დაკავშირებთ კონკრეტული პიროვნება, როგორ ჩანს ორშაბათი დღისთვის. ოფ, ორშაბათი დღისთვის ჩანს ეს პიროვნება აი ასეთნაირად ფლირტში. შეიძლება საჩუქარიც მოგართვათ. Ну, რაღაც ძალიან ცეთი ყურადღებიანი მაწვილი ჩანს ან მამაკაცი რაღაც ისე 35 წლამდე ახალგაზრდა მამაკაცი. ნახოთ აბა როგორ ჩანს ეს თქვენი ურთიერთობა ორშაბათ დღეს. ორშაბათ დღეს კი ბატონო, გრძნობები. რომანტიკული გრძნობები, სითბო, სიყვარული და რომანტიკული შეხვედრა. ორშაბათი დღე აი ასე ჩანს ქალბატონისთვის, ქალბატონებისთვის. აი ამ პირველ დასტაში ვინც ჩაიფიქრეთ. ეხლა გადავიდეთ მეორე დასტაში ვინც ჩაიფიქრეთ. ნახოთ, ეხლა ამოვიღოთ აბა მეორე დასტაში ვინც ჩაიფიქრეთ პირად საკითხებთან დაკავშირებთ ორშაბათ დღეზე. აქ რა არის? ოფ. ბედნიერება, სიხარული, გენაცვალე. კარზე მოგდგომიათ ბედნიერება და ეს არის ოჯახის შექმნა. პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაში არის, დიდი ალბათობით, დიდი პერსპექტივაა, რომ მასთან აი ესე დაგვირგვინდეს თქვენი ურთიერთობა. რაც შეეხება მესამე დასტას, ვინც აქეთკენ ჩაიფიქრეთ, აბა ნახოთ, როგორ ჩანს თქვენი ორშაბათი დღე პირად საკითხებთან დაკავშირებით, კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. აქ ამოვიდა სამართლიანობა. იცით, დადგა თქვენს ურთიერთობაში რაღაცა მომენტი, რაღაცა სამართლიანი მომენტი. აბა ვნახოთ, ეს სამართლიანობა რას ითხოვს, რას გიმზადებთ თქვენ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, რა გეკუთვნით და რა არ გეკუთვნით, რას გეუბნებათ სამართალი. აბა ვნახოთ. ბედის ბორბალი, საინტერესოა, ხო? ბედის ბორბალი, ბედთან დაკავშირებული საკითხი. ორშაბათს ბედთან დაკავშირებული საკითხი წდება თქვენი. აბა ვნახოთ, საით გადაწყდება, აქეთ თუ იქეთ. ნახეთ, იმედიანი არგანია. ისე გადაწყდება, როგორც თქვენ გსურთ, მაგრამ არა იმ პერიოდში და იმ დროში, რომელიც თქვენ გინდათ. არამედ ცოტა რაღაც გაწელილია დრო. არა დღეს და ხვალ, ან ერთ კვირაში და ორ კვირაში, არამედ შეიძლება ერთ თვეში, ორ თვეში და უფრო მეტი პერიოდი. ჩანს, გესმით? აი ესე. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობებს. ეხლა შევეკითხოთ კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. როგორ ხედავს ტარო თქვენს კარიერა, ფინანსებს და ბიზნესს ორშაბათი დღისთვის, ორშაბათი დღის გადასახედიდან? როგორ ხედავს? შეიძლება უკვე ნიშნები შეიმჩნეოდეს ორშაბათ დღეს, რაღაცა დიდი წარმატების. შეიძლება კრეატიული იდეა მოგივიდეთ თავში, რაღაც ახალი სამსახური, დაწინაურება, ხელფასის მომატება. ვნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო. აქაც გაიშლება სამ ვარიანტად. პირველი, მეორე და მესამე. ჩაიფიქრეთ ან პირველში, ან მეორეში, ან მესამეში, ჩაიფიქრეთ ან აქ. ჩაიფიქრეთ თქვენი ჩანაფიქრი კარიერასთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით. დავიწყოთ.
ფინანსებთან დაკავშირებით, აბა, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. ვინც პირველ ჯგუფში ჩაიფიქრეთ, რომ ნახოთ როგორ ჩანს. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი ჩანს თქვენი, იცით რა, თქვენი მიზნების მიღწევა ჩანს და ამასთან დაკავშირებით ბედნიერება, კმაყოფილება მატერიალურ დონეზე. რა თქმა უნდა, ეს იმოქმედებს თქვენს ემოციებზე, და ემოციები უმაღლეს დონეზე, დიდი სიხარული. ათიანი ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში და თქვენ სიხარულს იზიარებენ თქვენი ახლობლები, შეიძლება თქვენი მეუღლე, თუ ყავთ მეუღლე, ან თქვენი, რა ვიცი, ოჯახის წევრები, რომლებიც გვერდში გიდგანან. ეს რაც შეეხება პირველ ჯგუფში, ვინც ჩაიფიქრეთ, ახლა მეორეში. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. აქ ჩანს, ნახეთ, ადამიანი, რომელიც ელოდება საქმეს, თუ როდის დაიწყება. დაიწყოს რა, ერთი სული გაქვთ, როდის დაიწყება. მაგრამ ამისათვის საჭიროა რაღაც თქვენგან აქტივობა. თქვენ უმოძრაოდ ხართ, თქვენ ელოდებით, რომ როდის დაიწყება რაღაცა საქმე, მაგრამ აქვე გახსოვდეთ, რომ თქვენი ჩართულობაც არის საჭირო თქვენ, რომ იაქტიუროთ ხო, გადადგით ნაბიჯი. გადადგით ნავიჯი, თქვენი მიზანი, თქვენი მიზნები, თქვენი გეგმები ხო არის მიმართული არ რაღაც ფინანსებისკენ, ნახეთ, ხედავთ? მიმართული ამისკენ და ამისათვის აქტივობა აქვს ჩემო კარგო საჭირო. ის ენერგეტიკა, რაც თქვენშია დაგროვილი ამ ფინანსებთან დაკავშირებით, ეს მოძრაობაში უნდა მოიყვანოთ. აქ დგას ცხენი ერთ ადგილზე. ცხენი მოძრაობაში უნდა მოიყვანოთ, ანუ უბრალოდ გადატანით ინიშნულობით ვამბობ, თქვენ უნდა მოხვიდეთ მოძრაობაში, გესმით? მეტი აქტიურობა. ეს რაც შეეხება შუაში, ვინც ჩაიფიქრეთ, აი აქ ფინანსები, ბიზნესი. ორშაბათი დღისთვის ვსაუბრობთ, მეგობრებო, ტაროს არხის გამომწერებო. აბა ვნახოთ მესამე აქ რა ხდება. ორშაბათი დღისთვის, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. აი აქ უკვე ფრთხილად იყავით, ვინც აქ ჩაიფიქრეთ თქვენი კარიერა, ბიზნესი და ფინანსებზე. აქ რაღაც წაგლეჯვას აქვს ადგილი, ვიღაც ტიპია, რომელიც ხელს გიშლით აშკარად წინსვლაში, წარმატებაში. იცით, ეს თუ არ ჩამოიშორეთ გზიდან, ისე ვერაფერს ვერ მიაღწევთ. ანდა შეიძლება თქვენც იყოთ ეს ადამიანი? აი ეს ადამიანი, რომელიც ცდილობს, რომ სხვა დააზარალოს და თვითონ გაიმარჯვოს. აბა შეხედეთ, ნახეთ, შეხედეთ ამ არკანს. თქვენ რომელი ხართ აბა აქედან? აქ არის სამი პერსონაჟი, ნახეთ, ეს, რომელიც აზარალებს აი ამ ორ ადამიანს, ნახეთ, ეს ორი ადამიანი კი ზურგშექცევით გას, ეს ტირის მაგალითად, ეს კიდე მილის, ესე ძალიან მოწყენილი. რომელი შეიძლება იყოთ აქედან? მოგეთ თქვენ თვითონ განსაჭრეთ, ახლა მაგ შეკითხვასთან დაკავშირებით, აი ეს არკანი გიპასუხებთ. რომელი ტიპაჟი ხართ თქვენ? რომელი შეიძლება იყოთ თქვენ? წამგლეჯი თუ დაზარალებულის ადგილზე? მოგეთ ორშაბათი დღე ცოტა არ იყოს თქვენთვის რაღაცა ესეთია. ნეგატიური ჩანს, ნეგატიურ წრილში. მოდით ახლა ვნახოთ ჩვენ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის თემა. ჯანმრთელობის თემა, ესეც სამად გაიყოფა დასტა აქ. აი ასე. და ჩაიფიქრეთ ახლა ჯანმრთელობაზე, ვისაც ვთქვათ, გაქვთ პრობლემა ჯანმრთელობის. თუ ორშაბათი დღე, როგორი იქნება ეს მინიშნებები, ნიშნები და ასე შემდეგ. ჩაიფიქრეთ, აი ეს სამ ნაწილად არის გაყოფილი დასტა. პირველ დასტაში ვინ ჩაიფიქრეთ, ვნახოთ ახლა, მოვიღოთ აბა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ორშაბათ დღეს. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით კი ბატონო, აი ესე ჩანს აქ მკურნალი ექიმთან თქვენი ვიზიტი, ან მისი ჩართულობით რაღაცაზე საუბარი. საუბარი, დაკვალიანება, დარიგება. სამიანი, ციფრის სამიანი, იმედიანი არგანი. უკვე ხედავთ აი ამ, ან დაინახავთ მალე აი ამ გამოჯანმრთელების პირველ ნიშნებს და ძალიან გაგეხარდებათ. ექიმი, კარგი ექიმი დგას თქვენს წინაშე, რომელიც გასწავლით და გაკვალიანებთ გონივრულად, თუ როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ. მეორე დასტაში, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით გაურთხლდით თქვენს ენერგიებს.
რაღაც ფუჭი ენერგიების ხარჯვა მოგიწევთ, რაღაცა საკითხთან დაკავშირებით. ძალიან ცუდ დროს ჩაირთო ტექნიკა. არა უშავს, მაინც გაგაგებინებთ მე რასაც ვსაუბრობ. მოგეთ ენერგიების ხარჯვასთან იქნება დაკავშირებული ორ შაბათი დღე და შეიძლება მთელი კვირაც. გაუფრთხილდით თქვენს ენერგიებს. რაღაცას ცდილობთ რომ მიაღწიოთ თქვენ ჩანაფიქს. ტიტანის კურსას მენებს გავიკეთებ. ესე იგი, საუბრობდი აი ამ არგანზე, რომ გაუფრთხილდით თქვენს ენერგიებს. თქვენ მოგიწევთ რაღაც ჩანხართ აქ შეჭიდებული რაღაცა საქმესთან. რაც დაკავშირებული ენერგიების ხარჯვასთან, თქო მაგას ვამბობდი და გაუფრთხილდით ამ ენერგიებს. ეს პირდაპირ დაკავშირებულია თქვენს ჯანმრთელობასთან. არ გამოიწვიოს ამ გადამეტებულმა მუშაობამ თქვენი გამოფიტვა ენერგეტიკულ დონეზე. შემდეგ მესამე, ვინც ჩაიფიქრეთ აი ამ დასტაში. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ორ შაბათი დღის პროგნოზი. შენერი კარგი ინფორმაცია. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით თქვენ ჩანხართ მხნეთ და მუშაობის და სიყვარულის, მოკლედ ხასიათზე ხართ ამ ყველაფრის, სიყვარულის, მუშაობის, რაღაც ენერგიულობა ჩანს, მოძრაობის, აქტივობა ჩანს, ჩემოკარგებო, გამგზავრება ჩანს და ზაფხულის პერიოდია და არ არის გამორიცხული რომ თქვენ ისვენებდეთ ახლა და ძალიან კარგი. ეს თქვენ ჯანმრთელობას ძალიან კარგად გამოადგება და წარადგენთ. ხო, რაც შეეხება ახლა შემდეგი საკითხი, თქვენი დამოკიდებულება საზოგადოებასთან და საზოგადოების დამოკიდებულება თქვენთან. რამდენად მისაღები ხართ თქვენ საზოგადოებისთვის? ეს სხვათაშორის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ჩვენ საზოგადოებაში გვიწევს ცხოვრება. და გვინდა თუ არ გვინდა, მაინც უნდა გავიზიაროთ ჩვენ ადამიანების აზრი, ხო, ამა თუ იმ საკითხში. მოდით ნახოთ აბა. ორშაბათი დღისთვის როგორ ჩანს თქვენი დამოკიდებულება საზოგადოებასთან და საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ? აქაც სამ ვარიანტად გავანაწილებ ამ დასკას და ჩაიფიქრეთ რომელიმეში თქვენი შეკითხვა რაც გინდათ საზოგადოებასთან დაკავშირებით, სოციუმთან დაკავშირებით, ხალხის დამოკიდებულება თქვენთან და თქვენი დამოკიდებულება ხალხის მიმართ. როგორია ნახოთ ახლა. ჩაიფიქრეთ ხო? ნახოთ. პირველი, ვინც აქეთ ჩაიფიქრეთ. სოციუმში თქვენი დამოკიდებულება. თქვენი თამამი გამოსვლები საზოგადოებაში ცოტა არ იყოს პრობლემებს გიქმნით. საზოგადოება მაინც და მაინც ვერღებულობს თქვენს აზრებს, თქვენს მიდგომებს. რაზედაც უნდა დაფიქრდეთ, იცით? კი, როგორ არა მესმის, ეს თქვენ გინდათ, თქვენ ეს გსურთ, მაგრამ ცოტა საზოგადოების აზრიც გაითვალისწინეთ. წინააღმდეგ შემთხვევაში გამოიწვევთ თქვენ უარყოფით ენერგიებს მათი მხრიდან, უარყოფით დამოკიდებულებას და ეს უბრალოდ არ გამოგადგებათ თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. ენერგეტიკული თვალსაზრისით ვამბობ მე. ენერგეტიკული, თორე ისე არავისი საქმე არ არის თქვენ როგორ გამოყავთ, ხო ესეა? შეიძლება გაჩნდნენ შურიანი ადამიანები, არაკეთილმოსურნე ადამიანები და უბრალოდ ფრთხილად იყავით. მეორე. ნახოთ ახლა მეორე. მეორე დასტა. შუაში. ნახოთ როგორ ხედავს თქვენს. ვაი. თქვენს მიდგომას საზოგადოებასთან. და საზოგადოება თქვენს მიმართ. თქვენ მაინც თქვენ გაღიზიანებთ ცოტა არ იყოს საზოგადოების აზრი და ამჯობინებთ ჩაკეტილობას და ამჯობინებთ რომ საერთოდ არ დაუგდოთ ყური ვინ რას იტყვის. კი, როგორ არა. ძალიან კარგი ვარიანტია ეს ვინ რას იტყვის და თქვათ თავის გარიდება. მაგრამ უბრალოდ ამ ეს უნდა მოახდინოთ ძალიან ისე რომ არ იყოს გამღიზიანებელი. კიდევ და კიდევ ეს იგივე ეს გეტყოდით რაც წინა ვარიანტს ვუთხარი. არ გააღიზიანოთ საზოგადოება, არ გააღიზიანოთ თქვენს ირგვლივ მყოფები და არ გაიჩინოთ, უბრალოდ მტრები არ გაიჩინოთ, ვინაიდან მათგან შეიძლება სერიოზული უარყოფითი ენერგიები წამოვიდეს თქვენს მიმართ. მესამე,
ორშაბათი დღისთვის როგორ ხედავს? ორშაბათი დღისთვის და იცით რა არის ეს მარტო ორშაბათი დღე კი არ არის, შეიძლება ეს გავცელდეს მთელ კვირაზედაც. ორშაბათი დღე თქვენი საზოგადოებაში ურთიერთობა და საზოგადოება თქვენს მიმართ. საზოგადოებასთან თქვენ ხართ, როგორ იცით, აი დიპლომატიურად, დიპლომატიური მიდგომა გაქვთ, თუმცა მაინც და მაინც არ ქსიამოვნებთ საზოგადოებრივი აზრი, მაგრამ ამას დიპლომატიურ ჭრილში ამუშავებთ თქვენ და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ჭკვიანური აზრი, კი ბატონო. და ბოლოს შეკითხვა ეს იქნება თქვენი ჩანაფიქრი. თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ ორშაბათი დღისთვის და საერთოდ ზოგადად აი ამ კვირისთვის, რასაც გეგმავთ ორშაბათ დღეს. ორშაბათი დღე როგორიც იქნება, ისეთი იქნება მთელი კვირა. ნახოთ აბა თქვენი ჩანაფიქრი ორშაბათი დღისთვის. ჩაიფიქრეთ აბა, თუ როგორ განხორციელდება თქვენი ჩანაფიქრი ორშაბათ დღეს. პირველი, მეორე, მესამე. არ ჩანს. აი ეს. ვინ ჩაიფიქრეთ პირველში? თქვენი ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა, ნახოთ აბა. თქვენ სავარაუდოდ ვინც ხართ ქალბატონი, დიდი ალბათობი, დიდი პერსპექტივა, რომ გამოვიდეს ეს საქმე ისე, როგორც თქვენ გნებავთ. თქვენ აქ ჩანხართ როგორც მაგიური ქალბატონი, ინტუიციით განვითარებული ადამიანი და აგრეთვე ტელეპათიურად განვითარებული ადამიანი. თქვენ ხელთ არის რაღაც ისეთი ძალები, ნათელი ძალები, ნათელი, უფრო ნათელი ძალები დიახ, ან რაღაცა ისეთი, კი ბატონო, სამყაროსთან ძალიან ისეთი დაახლოებული სხვანაირად, მაგიურად. ხო, და თქვენ შეგიძლიათ აი ეს ჩანაფიქრი თქვენი ინტერესებით წამოიყვანოთ თქვენ ჭკუაზე, თქვენი ინტერესების მიხედვით. რაც შეეხება შუა დასტას, შუა დასტას აქ რა ხდება? აქ თქვენი ჩანაფიქრი, ჩანაფიქრთან დაკავშირებით. ეს ჩანაფიქრს რაც შეეხება, ისე იგი, სანამ თქვენ ჩანაფიქრს განახორციელებდეთ, მანამდე აწონდაწონეთ ყველაფერი ძალიან კარგად, თუ რა შედეგები შეიძლება მოყვეს. კარგი, რა შედეგები შეიძლება მოყვეს? არღის რისკზე წასვლა, არღის ჯურის ძიება და არღის ვინმეს გამწარება. იმოქმედეთ პოზიტივით, სიყვარულით და დათმენით, მიტევებით, ამას გირჩებით უბრალოდ, ანუ ძალიან უდროდროს ახმაროს ეს ტექნიკა და სწავლად ყოველთვის იხდით. მესამე დასტა. მესამე დასტა იმედია რომ ჩანს ეს ყველაფერი, ერთი წამით ფანჯარა უნდა დავკეტო. ესე იგი, მესამე თქვენი ჩანაფიქრი მესამე დასტაში ვინ ჩაიფიქრეთ? აი ასეთნაირად, ოჰ, ასეთნაირად გამოიყურება თქვენი ჩანაფიქრი. გამარჯვებული ჩანხართ თქვენ ჩანაფიქრში, წარმატებული ჩანხართ, სიხარულში ჩანხართ. Ну, ეს არის ბრწყინვალე არგანი. მინდა გითხრათ, რომ მრავალნაირი დაცვა აქვს ამ არგანს, ნეგატივისგან დაცვა. მოკლედ მესამეში ვინ ჩაიფიქრეთ, აი ორშაბათი დღე და არა მარტო ორშაბათი, ეს ისეთი ბედნიერი არკანია, რომ გავრცელდება მთელ კვირაზე. მიხვდით ხო? შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ. ანდა ვინც დაუშვათ, ვთქვათ, რომელიმე არკანი, ვისაც გინდათ რომ დასკრინოთ, შეინახოთ, გადახედეთ თავიდან, მერე გადაახვიეთ ვიდეო და აი ესეთნაირად მოახდინეთ შენახვა ამ ფოტოების. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, შემოკარგებო. დიდი მადლობა ყველას, ვისაც გამოწერილი აქვს ჩემი არხი და ვინც ახლა იწერთ. ვინც მისმენთ. ვინც შემოდიხართ ტაროს არხზე, თუნდაც სტუმრის სტატუსით გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი კარგი პოზიტიური ინფორმაციები და თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343.
სამი ოთხი სამი დამირეკეთ და მიმეჩიჯეთ დავთვათ დრო საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დიახ. და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და მშვიდობიანი და ბედნიერი ორშაბათი დღე ყოფილიყოს თქვენთვის. ბედნიერების მომტანი. მომავალ შეხვედრაზე.